როდესაც ქუთაისისთვის წლის გამოწვევებს ვაფასებთ, 24 საათიანი წყალმომარაგება მათ შორის ერთ-ერთი გამორჩეული საკითხია. თუნდაც მარტო იმიტომ, რომ უწყვეტი წყლის მიწოდების გამოწვევა ქალაქს 2019 წელს წინა წლებისგან მემკვიდრეობით ერგო. Პროექტის მრავალჯერ გადაწეული ვადები კი როგორც პირველი პირები გვპირდებიან უკვე კულმინაციურ ეტაპსია. Მთლიანობაში ეს ჯამში გვაძლევს ასეცურად, რომ დაახლოებით ამთვის ბოლოს, ალბათ სავარაუდოდ იმთვის დასაწყისში, ქუთაისის მოსახლეობის 40% მიიღებს 24 საათიან უმაღლესი ხარისხის წყალს. 2019 წელი ქუთაისისთვის ინდუსტრიის მშენებლობის დედაქალაქის სტატუსის დაბრუნების წლად გამოცხადდა. ელექტრომობილების საწარმოს მშენებლობის გრანდიოზულ პრეზენტაციაზე ეკონომიკის მინისტრმა რეგიონში ეკოლოგიურად სუფთა ტრანსპორტის წარმოების დაწყება დაანონსა. Რომელიც ცნობილი არის თავისი ევროპის და აზიის ტრადიციებით და ამ პროექტის გამოცდილებით ვალუტის გადინება ქვეყნის მანქანათმშენებლობის დედაქალაქის სტატუსს. გასულ წელს ქუთაისში განხორციელებულ მასშტაბურ პროექტებს შორის 1000-წლეულის გამოწვევის ფონდის პროექტიც მოექცა, რომლის მიხედვითაც წლის განმავლობაში ქალაქში 8 სკოლა თანამედროვე სტანდარტების შესაბამისად სრულად კეთილ მოეწყო. ჯამში 1000-წლეულის გამოწვევის ფონდი წელს დაასრულებს 91 საჯარო სკოლის სრულ რეაბილიტაციას საქართველოს რეგიონებში, აქედან 17 საჯარო სკოლა იმერეთის რეგიონში მდებარეობს. 2019 წელი წარუმატებელი აღმოჩნდა ქალაქის მთავარ საფეხბურთო კლუბ ტორპედოსთვის. ეს წარუმატებლობა არა გუნდის თამაში, არამედ ფინანსურ კრიზისში გამოიხატა. შედეგად გუნდი მთავარმა მოთამაშეებმა, ბოლოს კი მთავარმა მწვრთნელმაც დატოვა. ახალი ინვესტორის ვინაობა კი ამ დრომდე დაუზუსტებელია. რა უნდა გადარჩეს დღეს? კარპიო! ეს არის ჩვენი მოთხოვნა, მეტი არაფერი. ახლა ველოდებით ინვესტორს, რომელმაც გითხრა, რომ გუნდი უნდა და ჩამოვა, თანხაზე პრობლემა არა. პოზიტიური პროცესების პარალელურად ქუთაისისთვის 2019 წელი მთავარ სტატუსში ნეგატიური აღმოჩნდა. ქალაქმა პოლიტიკური ცენტრის და საპარლამენტო დედაქალაქის სტატუსი დაკარგა, ხოლო ყოფილი საკანონმდებლო ორგანოს სახით კიდევ ერთი უფუნქციო შენობა შეიძინა. დანაპირების მიუხედავად პარლამენტი გადაიტანეს თბილისში. გასული წელი 2018 წელი იყო წელი, როდესაც მიიღეს გადაწყვეტილება, თითქმის აი ამ წინა საახალწლო პერიოდში მიიღეს გადაწყვეტილება პარლამენტის გადატანასთან დაკავშირებით 2019 წელში ეს განახორციელეს და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ 2020 წელი იქნება ის წელი, როდესაც ქუთაისი დაიბრუნებს პარლამენტს. 2019 წელსვე დაიწყო ქალაქისთვის დაკარგული სტატუსის ალტერნატივაზე საუბარი. მათ შორის განსაკუთრებით აქტუალური გახდა ქუთაისის როგორც საუნივერსიტეტო ქალაქის ალტერნატივა. ძინავინიშმა თუთქვა ტექნოლოგიური უნივერსიტეტის მშენებლობა ნახონ სკეპტიკოსებმა, ავიდნენ ადგილზე, თუ როგორი ტემპით შენდება ეს კორპუსები. 2019 წელი გამორჩეულად დატვირთული იყო ქალაქისთვის საპროტესტო აქციებით. საარჩევნო კანონმდებლობის შეცვლის მოთხოვნით გამართული საპროტესტო შეკრებები, ურთიერთდაპირისპირებათ, კვერცხების, ცოცხების და კონტრაქციების სერიებად იქცა. გავიგე, ლაივი იყო ჩართული, Facebook ლაივი, რომ ჩვენს ოფისთან იყო ასეთი თავყრილობა. ამდენი მოვედი ჩემ ოფისთან, ბუნებრივია, მაინტერესებდა რა ხდებოდა. კარი დაკეტილი დამხვდა და მოხდა ის, რაც ნახეთ ყველა. მეშროლა კვერცხი ოცნების ერთ-ერთმა წარმომადგენელმა. ეს იყო 2019-ის მთავარი მოვლენები ქუთაისში. იმეც ვიტოვებთ, რომ 2020 ქვეყნის მეორე დედაქალაქისთვის გაცილებით პოზიტიური და სასიკეთო იქნება.